საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2667 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 223,594 ლარს და გარდა ამისა, ასევე მადლობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 14,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და ასევე, რა თქმა უნდა, მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. ვხედავ, რომ პირველი ბურთი გვიახლოვდება და ეს არის 13. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მეორე ბურთი არის 24. 13 და 24, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მესამე ბურთიც გზაშია. და ეს არის 31. 13, 24 და 31. მეოთხე ბურთის ჯერია. მაშ ასე მეოთხე რიცხვი არის 23. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. გადავიმეორებ: 13, 24, უკაცრავად 31 და 23. მეხუთე ბურთის ჯერია და ეს არის 5. ესე სიმბოლურად დაიმთქვა. ხუთიანით დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 13, შემდეგ 24, 31, 23 და 5. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2667 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება, რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 554-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 568 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები. ხვალამდე.